რა იმიჯიც არ უნდა მოირგოს ძროხა, ირმის რძეს მაინც ვერ მოგცემს. ესე ძროხა ირმის რძეს ისედაც ვერ მოგცემს. სულ რომ მოირგოს იმიჯი, უკვე აპრიორის სისულელე გიწერია. ეს ისე შედარებისთვის, რადგან ძროხა ნანუკა, ნანუკა აღარ არის ძროხა, იმიტომ რომ დაიკლო 12 კილო. ჭიხვიში ვერავინ შეგეჯიბრება. ცხენზე უფრო ბუნებრივად გამოვსდის. ჭიხვიში, ჩემ ხმის ტონს გულისხმობ ალბათ, ხო? თავი ძონებს ხომ არ ვიცი, ხო, ხმაზე მაკრიტიკე მეხშია, თუმცა მგონია რომ არ ვჭიხვინებ მაინც. თუმცა ხო რაღაცნაირი ხმა ბავშვებიდან ხონდა გამორჩეული.